გამარჯობათ, მე ვარ მაკა კვაჭაძე, საბავშვო ავტორი. ეს არის ჩემი დაწერილი ზღაპარი ქართული ლეგენდების და მითების მიხედვით, რომელიც დავწერე 2015 წელს ჩემი შვილებისთვის. 2023 წელს ამ ზღაპარმა გაიმარჯვა აზროვნების აკადემიის მიერ მოწყობილ კონკურსში საბავშვო თარო. ძალიან დიდხანს ველოდე, რომ ის უნდა დაებეჭდათ და უკვე რედაქტირებულიც იყო. შევთანხმდით, რომ ამ ზღაპარში გამოიყენებდნენ ჩემს ილუსტრაციებს. მაგრამ სამწუხაროდ ბოლო მომენტში, ეს იყო 2025 წლის ოქტომბერში უნდა გამოცემულიყო ზღაპარი, მივიღე უარი ფინანსების არქონის გამო, რაზეც ძალიან დამწყდა გული. მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეს ზღაპარი დღის სინათლეს მაინც ნახავს. გთხოვთ შემარჩევინოთ სათაური, რადგან დღემდე ვერ მოვიფიქრე ამ ზღაპრის სათაური. კომენტარებში მომწერეთ. მადლობა.